მადლობა უფალს იმისთვის რომ მოგცა ძალები აგვესულებინა თის საოდრებელი ლოცვები მწუხრისა ცისკრისა ჩვენ წავიკითხე დღეს ახარება მარკოზის თავისაგან სადაც მარკოზ მახარებელი მოგვითხრობს თუ როგორ მივიდნენ მენელსაცხებლე დედები იყიდეს ნელსაცხებელი და განთიად მოვიდნენ რომ ეცხოთ მაცხოვრისთვის და თან ფიქრობდნენ რომ ვინ გარდაგვიგორებსო ჩვენ ლოცო იცით რომ დიდი ლოდი მიაგორეს უფლის საფლავთან და მათ მიერ შეუძლებელი იქნებოდა ამ ლოდის გარდაგორება და რა თქმა უნდა ფიქრობდნენ ამას და მიხედეს და იხილეს რამე თუ გარდაგორებულიყო ლოდი იგი რომელი იყო დიდფრიად შემივიდნენ და ნახეს რომ ლოდი გარდაგორებულიყო და როდესაც შევიდნენო საფლავშიო იხილეს ჭაბუკი მჯდომარე მარჯვენით კერძო შემოსილი სამოსლითა სპედაკითა და განკრთეს ანგელოზი იხილეს როდესაც შევიდნენ ხოლო მან უთხრა ნუ განკრთებით იესოს ეძიებ ნაზარეველსა ჯვარცმულს აღდგა არა არსაკა აჰა ადგილი სადა დაასდვეს იგი არამე წარვედითხა და უთხართ მოწაფეთა მისთა და პეტრეს ვითარმე დაჰა ესე რა წინა გიძღვის თქვენ გალილეას მონიხილოთ იგი ვითარცა გქვა თქვენ ესე უთხრა ანგელოზმა მიმართა დედებს და ლოცვის ბოლოს ჩვენ წავიკითხეთ განმანათლებელი სადაც ვკითხულობთ რომ ლოცსა რა გარდაგორებულსა ხედვიდეს დედანი იხარებდესო რა თქმა უნდა დიდად გაიხარეს მათ აი ამ ხილვით გარდაგორებული ლოდი იხილეს შემდგომ ანგელოზი იხილეს განკრთენ მაგრამ შემდგომ აი სახარების ბოლო სიტყვები არის დღევანდელი რომ და მათ ვითარცა ესმა ესე გამოვიდეს და იულტოდეს მიერ საფლავით რამე თუ შეძრწუნებული იყვნეს და დაკვირვებულ და არარაივის უთხრეს რამე თუ ეშინოდა ეხლა მე თქვენ მინდა გითხრათ ესე იგი ჩვენ დღეს შევიკრიბეთ მოვედით ლოცვაზე მოისმინეთ აღდგომის სახარება შემდგომ მღვდელი გამოაბრძანებს სახარებას ხელში უჭირავს ამაღლებული მე დავითნე კითხულობს აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ შემდგომ სახარება დაბრძანდება შუა ტაძარში მერე მოდიან მორწმუნე ადამიანები და ემთხვევიან მას ეხლა რა შინაარსია საერთოდ არც ერთი მოძრაობა უმღლის მიერ არ არის შემთხვევით აი საერთოდ თქვენ რო უყურებთ აი სტიქაროსნები სათლით გამოსვლა არის თუ საცეცხლური თუ ასე შემდგომ ყველაფერში არის თავისი შინაარსი ეხლა როდესაც ჩვენ ვკითხულობთ აღდგომის სახარებას და მე ვკითხულობ აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ ხო ეს ნიშნავს იმას რომ როგორც აი ამ მენელსაცხებლე დედებმა იხილეს აღდგომა ქრისტესი ხო აი მივიდნენ ლოდი გარდაგორებულიყო ანგელოზი გამოეცხადა აი ესე ჩვენ ვიხილეთ როგორ მოვისმინეთ აღდგომის სახარება და ჩვენ ხო მორწმუნე ადამიანები ვარ და ჩვენ გვწამს ის რაც სახარებას წერია ხო მასია და ეს გამოსვლა სახარების გამობრძანება ზუსტად აი ამას გამოგვითა აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ და მღვდელს უჭირავს სახარება ამაღლებული ანუ ჩვენ აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ ჩვენი სულიერი თვალით მაგრამ უყურებთ კიდეს აი სახარება რომელიც მღვდელს უჭირავს ხელში ხომ და აი შეწორეთ ამ სახარებაში არის მოთხრობილი აღდგომა ქრისტესი და მე გამობრძანდება სახარება და ვემთხვევით ანუ ჩვენ ეხა უბრალოდ დროში განსხვავდებით მენელსაცხებლე დედებიდან თორემ სარწმუნოებრივად ჩვენს ვიხილეთ ის რაც იხილეს იმათ იმიტომ რომ სული ხომ ადამიანის სული ხომ წდება აი ამ დროს დაუშვათ აი ადამიანის სული ხომ არადიულია და ჩვენი სულიერი თვალი ჩვენ ვიხილეთ აღდგომა ქრისტესი და ახლა ბოლოს რა საკითხი რჩება რომ საერთოდ აი აღდგომა ვინც ირწმუნეს მოციქულები იყვნენ ესენი თუ მელსაცხებლე დედები იყვნენ თუ ვინ იყვნენ თუ ხო ყველა ამის შემდგომ ისინი დაუცხრომელად ქადაგებდნენ ქრისტეს
როგორც ჭეშმარიტ ღმერთს და როგორც მკვდრეთით აღდგომილს და დაუცხრომელად ხადაგებდნენ. ეხლა როდესაც მოვდივარ ჩვენ ეკლესიაში და წესით, აი რეალობა როგორ უნდა იყოს, რომ როდესაც ჩვენ ამ ყველაფერს გავდივართ, ეხლა რაც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ, ერთადერთი, ესე იგი, აქედან რომ წავალ ჩვენ და არ ვიცხოთ ხადაგება ქრისტეს აღდგომით, ერთადერთი რაც გვიშლის ხელს, ნუ აქ წერია დედებზე წერია, რომ არარაი ვის უთხრეს, რამე თუ ეშინოდა. და ჩვენთან ეხა რა არის, რა მიზეზია, რის გამო ჩვენ ამ ყველაფრის შემდგომ, როდესაც ვიხილეთ აღდგომა ქრისტესი, რა მიზეზია, რომ აქედან მივდივარ და არ ვხადაგებთ ქრისტეს აღდგომას, ეს შეიძლება იყოს მართლაც ჩიში, როგორც მეელ სასხებლე დედებს. მაგრამ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე და მე რაც უყურებ ახლა ჩვენი მორწმუნე ადამიანები, ვინც აქ არიან და უფრო ამბარტავნება გვეღობება წინ. ამბარტავნება და ესე სოფელი. ამას სოფლის საქმეები და ჩვენი ამბარტავნება. მაგრამ მენელ საცხებლე დედებმა გაიმარჯვეს იმ შიშზე, რომელიც აქ წერია და შემდგომში ისინი იყვნენ პირველები, ვინც ქრისტეს აღდგომა იხადაგეს. და ჩვენც უნდა გავიმარჯოთ იმ ჩვენ მანკიერებაზე, ეს იქნება შიში, ეს იქნება ამპარტავნება, ეს იქნება წუთი სოფლის საქმეები, ვა სოფელო, რა შიგან ხარ, რას გვაბრუნებ, რას ნეჭირსავ, ხო? და გვავიწყდება ხანდახან აღდგომა ვიხილეთ კი არა, ხანდახან ღმერთი თუ არსებობს, ისიც გვავიწყდება, ხო? ხო, ეს თან ისე ხდება, რომ და როგორ შეიძლება ადამიანმა ღმერთის არსებობა დაივიწყო? როცა ნებისმიერი შენი ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა ღვთისწყალობა არის შენზე და თუ არ იქნება წყალობა ღვთისა, ვერც ამოისუნთქებ და ვერც ჩაისუნთქებ, ხო? არარაობა ვართ მის გარეშე. ამიტომ ჩვენი ეკლესიაში მოსვლა და სახარების მოსმენა და ეს რაც აქ ხდება, ეს არ უნდა იყოს მარტო რაღაცა ჩვენი სხვი და რაღაცა, თუმცა ამასაც შეიძლება ღმერთი მარტო დროის შეწირვა და დროის გაღება ჩვენი სხვი და მარტო ეს არ უნდა იყოს. გონიერი არსება ადამიანი და ნელ-ნელა უნდა წარმატებოდეთ შემეცნებაში და ნელ-ნელა ჩვენც უნდა ვიწყოთ ქრისტეს აღდგომის ხადაგება. ამინ.